საკრებულოს ხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებულ ორ საკითხს უყარეს კენჭი. Დეპუტატებმა რიგარეშეს ხდომაზე რუსთავის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ქონების სახელმწიფო საკუთრებაში გადაცემის შესახებ იმსჯელეს. Საუბარია მეგობრობის გამზირზე არსებულ მიწის ნაკვეთზე, სადაც მსოფლიო გიგანტი მაკდონალდსის ტრაფიკების რესტორნების ფილიალს ააშენებს. Მიწის ნაკვეთი ამჯერად ეკონომიკის სამინისტროს გადაეცა, რომელიც ტერიტორიას პირდაპირი წესით მაკდონალდსზე გაასხვისებს. Პროექტის დეტალები დეპუტატებს რუსთავის მერის მოადგილე მლაშე ლობჯანიძემ გააცნო. Საკრებულოს თავმჯდომარის დავით მაღლაკელიძის თქმით, 22 ბრენდი რუსთავში 2 მილიონიან ინვესტიციას განახორციელებს, რომელიც 40-ზე მეტი ადამიანის დასაქმების შესაძლებლობას იძლევა. მაღლაკელიძის განმარტებით დასაქმებულთა უმრავლესობა ადგილობრივი იქნება. მშენებლობა 2016 წელს დაიწყება და 18 თვის ვადაში დასრულდება. პოზიციას იზიარებენ ნაციონალურ მოძრაობაშიც. კახა გურგენიძის თქმით, ის მიესალმება ქალაქში ერთ-ერთი პოპულარული უცხოური ბრენდის შემოსვლას და ფიქრობს, რომ აღნიშნული ფაქტი სხვა დიდი კომპანიებისთვის ინვესტიციის განხორციელების კუთხით მოტივაცია იქნება. 18 თვის ვადაში აშენდება მაკდონალდი, რომლითაც განხორციელდება ქალაქში 2 მილიონიანი პროექტი. გარდა ამისა, მათი ხელმძღვანელობის მხრიდან არის დაპირებები, რომ აუცილებლად დასაქმდება 40-მდე ადამიანი და ძირითადი ნაწილი იქნება ქალაქ რუსთავის მაცხოვრებელი. მაკდონალდსი არის ერთ-ერთი ბრენდი, სხვა საკითხია ვის მოწონს, ესე ვთქვათ, ტრაფიკება ვის არ მოწონს, მაგრამ ერთ-ერთი ბრენდია და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ მაკდონალდსის შემოსვლით ქალაქში ჩვენ მოვიზიდავთ ასევე სხვა ბრენდებს და იქნება უზრუნველყოფილი სხვა პროექტების განხორციელება.